Ჩვენი სტუმარია საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ახალი პრეზიდენტი ვიქტორ სანიკიძე. Მას ძალიან დიდ მადლობას გადავხდი ჩვენთან სტუმრობისთვის. Მე მგონი თქვენი პირველი სატელევიზიო ინტერვიუა პრეზიდენტად არჩევის შემდეგ და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. Მოგესალმებით, წარმატებას გისურვებთ ახალ თანამდებობაზე და პირველი კითხვა რა თქმა უნდა შესაბამისი იქნება, რამ გადაგაწყვეტინათ პრეზიდენტობაზე კენჭისყრა. Მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმებით ჩვენს დემოკრატიულ რამ გადამაწყვეტინა, ფიქრობ რომ რა თქმა უნდა, ნუ ყველა ვიცი კალათბურთი არის წარმატებული სპორტის სახეობა ჩვენს ქვეყანაში და ფიქრობ და დარწმუნებული ვარ რომ კალათბურთი ჭირდება კიდე უფრო მაღალ საფეხურზე აყვანა და რომ იყოს კიდე უფრო წარმატებული და ყოველგვარი იმის გარეშე ვიტყვი რომ აქვს ამბიცია რომ აქვს ის რესურსის გამოცდილება რომ მოვახმაროთ მთლიანად ამ ქართულ კალათბურთს და ჯერ არ რომ ჩვენ გუნდთან ერთად საუცილებლად მივახწევთ იმ შედეგებს რაც ჩვენ გვაქვს ჩაფიქრებული და რა თქმა უნდა კალათბურთი ძალიან გვიყვარს ჩვენ ქვეყანაში და კიდევ უფრო შევაყაროთ და კიდევ უფრო მასიური სპორტის სახეობა გახდეს ჩვენ ქვეყანაში. ვიქტორ, აი რა თქმა უნდა, წინა ხელმძღვანელობა ფედერაციისა მან ძალიან დიდი საქმე გააკეთა, თუნდაც ერთი რომ ახსენოთ, ევრობასკეტის მასპინძლობა ერთ-ერთი ჯგუფის საქართველოში. გეკნება თუ არა მათთან თანამშრომლობა, მართან ურთიერთობა და გამოიყენებ თუ არა მათ გამოცდილებას მომავალ საქმიანობაში. აი როგორ იქნება ეს? კი, რა თქმა უნდა, არაერთხელ გავაცხადეთ ჩვენ და ბატონ პაატამაც, კიდევ ერთხელ მადლობა მას გაწეული შრომისთვის თითოეულ თანამშრომელს ფედერაციის და რა თქმა უნდა, ღია ვარ ყველასთან თანამშრომლობისთვის. კალათბურთის სამყარო ერთი დიდი ოჯახია და მეც ჩემს მხრით ძალიან გამიჭირდება რა თქმა უნდა, რომ არ გავიზია რომ მათი გამოცდილება დაქენა გამომდინარე, ჩვენ ვაპირებთ ერთად თანამშრომლოს და ერთად იმ ყველა გამოწვევას ღირსეული პასუხი გავცეთ და შევხვდეთ იმ ყველა გამოწვევას ერთად გადავჭრათ ყველა ის პრობლემა და ერთად მოვიყვანოთ სისრულეს ის ჩვენი ხედვები. Da, თქვენი გუნდის შესახებაც გვითხრათ. ყავთ კონკრეტული გუნდი ჩამოყალიბებული, ვისაცაც მიდიხართ ფედერაციაში და გვიხასიათოთ რა გვისახავთ კონკრეტული გვარები? კი ბატონო, რა თქმა უნდა, მყავს შემი გუნდი. თქვენის ნებართვით ალბათ იქით კვირაში უკვე ჩვენ გვექნება გამგეობის ხდომა და დაიგებ თქვენს. კარგი. ხო, მოდი, ახლა ვილაპარაკოთ უკვე. არის რა თქმა უნდა გლობალური გეგმები, რომელიც თქვენ გექნებათ, რა თქმა უნდა, და არის კონკრეტული გამოწვევები, ჯერ კონკრეტულ გამოწვევებზე ვისაუბროთ. ცოტა ხნის წინ საქართველოს მასპინძლობდა დელეგაციას ფიბას პრეზიდენტის მეთაურობით და მათ შეშფოთება გამოთქვეს აი დარბაზის შენობასთან დაკავშირებით, რომელმაც უნდა მოასპინძლოს ევრობასკეტის მატჩებს. რამე ხომ არ ემუქრება ჩვენს ქვეყანაში ევრობასკეტის გამართვას და აი ამ ხრივ უკვე თუ შეისწავლეთ სიტუაცია რა მდგომარეობა? კი ბატონო, ისე არის, მე მესმის რომ რაღაცა ნებათაღელვა გამოიწვია მათმა კომენტარმა, რა თქმა უნდა და დღეის მონაცემებით რა განმარტოთ ხო რა სიტუაცია არის, არის შემდეგი რომ ფიბას ესე იგი თქვათ ევროპის ჩემპიონატამდე აქვს ჰქონდა სურვილი რომ ეს ახალი არენა უშუალოდ ევროპის ჩემპიონატამდე სატესტო მატჩებისთვის მასპინძლა. Ну, видит, что сами матчи შეგვიძლია შეგვეტარებინა საქართველოსი. Сами панჯარა იყო, კი ბატონო. Პირველი ნუ ვითამაშეთ უკრაინასთან და ეს ძველი სპორტის სასახლეში უმასვინეთ და ერთ-ერთი მოთხოვნა თუ სურვილი იყო ფიბასი რომ ექნებ შემდეგი панჯრისთვის მაინც მოსწრებოდა ეს არენა თებერვლის, კი ბატონო. ეს ამ ეტაპზე ფაქტიურად გამორიცხული არის და გვჩება ერთი панჯარა ეს ივლისის სოფლის შესარჩევი მატჩი, რომელიც შეგვიძლია სატესტოდ გამოვიყენოთ ამ არენისთვის და დარწმუნებული ვარ რომ ეს ესეც იქნება, ამიტომ საზოგადოებისთვის რო იყოს ცნობილი რომ საშიშრება არ მოქრება, რა თქმა უნდა, უშუალოდ პრემიერიც ჩართულია და კონტროლზე აყვანილი ყველა უწყებაში სადაც კი შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, ჩვენ მხრითაც ჩავერთვებით ამ პროცესში და მაქსიმალურად ვეცდებით რომ იმგონირულ ვადებში დასრულდეს არენის მშენებლობა და ღირსეულად უმასპინძლოთ უკვე სექტემბერში ევრობასკეტს. რაც შეეხება გლობალურ განვითარებას, მე ვიცი რომ თქვენ აი სერიოზული ინვესტიციებით მოდიხართ ქართულ კალათბურთში. შეგიძლიათ დაგვი კონკრეტოთ რა თანხაზე ელაპარაკი და კი ბატონო, როგორ განვითარდება მე ეს ყველა კოლონები? საბოლოო ჯამში რაც არ უნდა გეგმები დავსახოთ რაღაც გლობალურ მეზე ვისაუბროთ, ბოლოს მაინც ფინანსებთან არის ყველაფერი დაკავშირებული, აქედან გამომდინარე.
გვაქვს ისტორიული მომენტი, ესე ვიტყოდი მე და ის უპრესიდენტო მხარდაჭერა, რაც სახელმწიფომ 100 მილიონი ლარის ფარგლებში განახორციელებს ქართული კალაბურის განვითარებისთვის, პლუს რა თქმა უნდა ამას ემატება საქართველოს ბანკთან გაფორმებული ხელშეკრულება და გვაქვს კიდე მოლოდინები, რომ სხვა კომპანიების დაინტერესდებიან და უფრო მეტი თანხები იქნება მოზიდული ქართული კალაბურის განვითარებისთვის და რა თქმა უნდა პრიორიტეტი არის ის ბავშვთა კალაბურის განვითარება, რომ მასიურობა წეღანაც აღნიშნა, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა იყოს ჩართული კალაბურში. Ხუესხო კონკურენციასაც გაზდის და რა თქმა უნდა, როდესაც გაიზრდება მასობრიობა, მსჭირდება ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, იმიტომ რომ ხელმისაწვდომობაც ხომ უნდა ქონდეს ამ ახალგაზრდებს. აქედან გამომდინარე, რომ ეს არის პრიორიტეტი და რეგიონებში უშუალოდ, იმიტომ არის ბევრი მუნიციპალიტეტი, სადაც საერთოდ არ არის სპორტული ინფრასტრუქტურა, ზოგან არის, მაგრამ მჭირდება, ასე ვთქვათ, ხელისშეულება. Და საბოლოო ჯამში ჩვენ ყველაზე მთავარი გამოწვევა დღეს რაც გვაქვს არის ეროვნული ჩემპიონატის დონის ამაღლება, იმიტომ რომ უშუალოდ კავშირში არის, ვთქვათ, იგივე ბავშვების განვითარებაზე, მათ უნდა ქონდეთ мотиваცია, ხო? დღეს სამწუხაროდ ყველა ახალგაზრდა მაინც იქ იმაზე ფიქრობს, რომ საზღვარგარეთ წავიდეს და იქ აიმაღლოს კლასი, ხო? ჩვენ უნდა შეუქმნათ ის პირობები აქვს საქართველოში ეს ეროვნული ჩემპიონატის სახით, რომ რა თქონდეს სრულილი, რომ ამ ეროვნულ ჩემპიონატში ითამაშონ და ეს უშუალოდ, რა თქმა უნდა, ეროვნულ ნაკრებთანაც კავშირშია, ხო? დღეს ვიცით, რომ შესრულილი არის ეს ფორმატი ფიბასი. ეხლა მე როცა ვთამაშობდი ნაკრებში, მაშინ სეზონი რომ თავდებოდა ზაფხულში აბსოლუტურად NBA-ში თამაშობდი, ევროლიგაში თამაშობდი, სულ მნიშვნელობა არ ქონდა, ხო? დღეს უკვე მოკლებული ვართ მაგ ფუფუნებას, ესე ვთქვათ. რა თქმა უნდა, სრულილი გოქ რო 20-30 ევროლიგის მოთამაშე ყავდეს ქართულებს, ხო? მაგრამ ამ კონფიგურაციაში ჩვენ ვერ გამოვიყენებთ. აქედან გამომდინარე, მთელი რესურსი უკვე მიდის ამ შიდა ჩემპიონატიდან მომოძიება, ვითი შევახსოვთ, ვთქვათ, ეროვნული ნაკრები. გამოჩნდა ესპანეთთან მატჩი, რომ კი ბატონო. Класი შედარებით დაბალია. ეხლა ესპანეთი ახსენეთ და აქვე მასაც ვიტყვი, რომ ჩემთვის პირადად რაღაც გარკვეულ წესო და არასამართლიანიც არის, იმიტომ რომ ვთქვათ, ვიცნობ ხა ესპანელები, ჩემი მეგობრები, ეს სოფლიო ჩემპიონები არიან, ხო, დღეს მოქმედი. კი ბატონო. შესარჩევზე ის ხალხი, ვინც გაიარა ეს შესარჩევი და ევროპის სოფლიო ჩემპიონატზე მოიპოვეს საგზური, ხო, იქ საერთოდ არ თამაშობენ და ცოტა უსამართლობის განცდასაც აჩენს, მაგრამ რას ვიზამთ, ესეთი მოცემულობაა დღეს და უნდა ყველანაირად მოვერგოთ ამ მოცემულობას და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ გამოვიყენოთ ჩვენი რესურსი. ვიქტორ. იბოთ და ეს პრესენტო დაფინანსება და ეს ჩვენი რესურსიც გამოსtildeება, რაზეც თავიდან თქვი, ყველანაირად მაძლევს იმის საფუძველს, რომ ჩვენ შევძლებთ და გეგმებს მოვიყვანთ სისრულეში. მაგრამ ჩაგეკითხები, თქვენ ახსენეთ ეროვნული ჩემპიონატის დონის ამაღლება, ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელიც აქვს დღეს ეროვნული ჩემპიონატის კალათბურთელებს, არის მაღალი დონის ოპონენტების ნაკლებობა. ამ ხრივ ხო არის გეგმება რამე იგივე რომელიმე რანგის ევროპულ ტურნირზე ქართული კლუბის ჩართვა? აპრობირებული მეთოდი არის ეს და ამიტომ გეკითხები. რა თქმა უნდა, ეგ არის მთავარი მომოძრავებელი, რომ არა მარტო 1, 2, 3, რაც შეიძლება მეტი კლუბი იყოს ჩართული ევროტურნირებზე. რა თქმა უნდა, ეს თვითონ მოთამაშეების კვალიფიკაციის ამაღლებასაც შეუწყობს ხელს. იგივე სუიზა ხოლმე მაგათად მსაჯებზე, ხო? შეგვიძლია ახლა მე თქვენ ავდგეთ და ჩავობაროთ ეს მსაჯების ნორმატივი, ხო, ლიცენზია ავიღოთ, მაგრამ ლიცენზიას რო ავიღებთ, მე ამას ხო ჭირდება გამოყენება პრაქტიკაში გადაყვანა, ხო? ის ეროვნული ჩემპიონატი თუ არ იქნა ისეთ გაძლიერებული, საჯიც უკვე პრაქტიკა აღარ აქვს, ხო? ეს ლიცენზიაც რჩება. იგივე არის მწვნელების მხრივაც, მწვნელებსაც ყვავს დღეს რამოდენიმე ფიბას ლიცენზირებული მწვნელი, მაგრამ მათაც უნდა შეუქმნათ ის პირობები ეროვნული ჩემპიონატის სახით, რომ ის ლიცენზია ეს პრაქტიკაში გამოიტანოს და კიდე უფრო აიმაღლოს თავისი კვალიფიკაცია, ხო? ანუ ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული და ეროვნული ჩემპიონატის დონე მაგიტო ვიძახი, ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ იყოს მაღალ დონეზე და რა თქმა უნდა, ზეს ვსაუბრობთ 1, 2 ან 3 გუნდი ის რეგიონებში, სადაც ინფრასტრუქტურა არის მოწყობილი და იმის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ უმასპინძლოს სხვა საერთაშორისო ტურნირებს, მაქსიმალურად უნდა მობილიზდეთ და ეს დაფინანსებაც ისე უნდა ვმართოთ, რომ შევქმნათ ეს პრეცედენტები, რომ არსებობდეს კლუბები, რაც საშირო მეტი, რა თქმა უნდა, და ევროტურნირებზე იასპარეზონ. ვიცით, თქვენ ახსენეთ ამჟამად ახსენეთ საქართველოს ჩემპიონატის გაძლიერება, თუ გაქვთ წარმოდგენილი იგივე ფორმატი, როგორი შეიძლება იყოს საქართველოს ჩემპიონატის და როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ ტურნირის გაძლიერება? ხომ არ არის აი დღეისთვის გუნდების რაოდენობა მეტი ან ლეგიონერების რიცხვი მეტი და იქნებ ქართველები უნდა იყოს მე, აი თუ გაქვთ ფიქრი აი ამ თემაზე ფორმატზე და ასე შემდეგ? კი, ლეგიონერების
რიცხვი მე ვფიქრობ რომ ნორმალური რა თქმა უნდა ერთადერთი ჩემი აზრით მეორე ლიგაში ალბათ შესამცირებელია ლეგიონერების რიცხვი იმიტომ რომ მოთამაშე რომელიც სუპერლიგაში ესე ვთქვათ ვერ აკმაყოფილებს იქ რაღაც კრიტერიუმებს და პრაქტიკა არ აქვს მას სათამაშო უნდა წავიდეს მეორე ლიგაში და იქ სათამაშო პრაქტიკა იქაც თუ ბევრი ლეგიონერი ხდება უკვე იქაც აღარ რჩება სათამაშო დრაკენა გამომდინარე მე მგონი ეგ უფრო დასაბალანსებელია ეს მაქსიმალურად უნდა მოერგოს რომ მოთამაშეს ხონდეს შესაძლებლობა თავისი შესაძლებლობები გამოამჟღავნოს და განვითარდეს დანარჩენ რაც შეეხება ეროვნული ჩემპიონატის ამაღლებას, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ფინანსებთან არის დაკავშირებული თუ რამდენად ძლიერ ლეგიონერებს ჩამოვიყვანთ. ჩვენ ახლა თუ ისეთ ლეგიონერს ჩამოვიყვანეთ, რომელიც თქვათ ქართველს გური თავით მაინც არ ჯობია, იქ კონკურენციას არ არის და ის ჩვენი თქვათ ქართველიც ვერ განვითარდება. ხო, აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ ის ლეგიონერი, ვინც იქნება გუნდში, იმას ჰქონდეს იმხელა კვალიფიკაცია, იმხელა გამოცდილება და უნარები, რომ ეს ჩვენ ბიჭების გაიზარდა მათთან ერთად ვარჯიშში და თამაშში. ძალიან საინტერესოა აი მომავალში უკვე პრეზიდენტის რანგში როგორ აპირებ თქვენი საერთაშორისო კავშირების გამოყენება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იგივე წვრთნელების განვითარებით, საჯების განვითარებით. აი ამ ხრით უკვე ნაფიქრი როგორ იქნება აი ამ თქვენი საერთაშორისო კავშირების გამოყენება და როგორ წარადგება ეს ქართულ კალათბურთს. რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც საუბრობთ ქართული კლუბების ევროტურნირებზე ასპარეზობას უკვე მნიშვნელოვანი იქნება უკვე ეს ჩართულობა იმ ჩვენი საერთაშორისო კავშირების რომ ვთქვათ ლობირებას მოხდეს ამ ხარდაჭერილიც იყოს მათი მხრიდან რომ აი საქართველოს სურვილი აქვს რომ კლუბები წარმოადგენდნენ თამაშობდნენ საერთაშორისო ტურნირებზე და წეღანაც აღნიშნე და სხვა განვითარების გზას ვერ ხედავ აი თუნდაც ის იმ საჯის რაც წეღან აღხსენე რომ როდესაც ის კლუბები იარსებებენ აქ მას რა თქმა უნდა საჯის პარალელურად შეუძლია რომ წავიდეს და ფიბას თუნდაც ევროლიგის მატჩები იმ საჯს ეგრე ხდება ხო მაგალითად იტალიაში არის იტალიელი საჯი რომელიც ევროლიგას საჯობს 4 შაბათს იქნება 5 შაბათი დღე და მეორე შაბათკვირას უკვე ევროპულ ჩემპიონატში ბრუნდება და იქაც საჯობს ესე ვითარდება ხო ეს პერიოდა ჩვენ ახალ ველოსიპედს ნამდვილად არ ვიგონებთ და რაც საერთაშორისო პრაქტიკა ის უნდა გამოვიტანოთ აქ ეს არის ერთადერთი გამითარების და ეს ეხება როგორც რა თქმა უნდა მსაჯებს, რა თქმა უნდა მწვნელებსაც, მოთამაშეებსაც, კომისრებს, მდივნებს და ეს ყველას ედება ეს ეროვნული ჩემპიონატისაც იქნება ძლიერი და კლუბები ყველაფერი მისი რგული ვითარდება რა თქმა უნდა და ეს არის ჩვენი მთავარი მიმართულება. და ინფრასტრუქტურის განვითარების გეგმა როგორ იქნება და მიმართულება? ინფრასტრუქტურა აი ახლა თავიდანვე ვახსენეთ სამხელა ინფრასტრუქტურული პროექტი მთავრდება ეს რა თქმა უნდა ეს არის მთავარი ინფრასტრუქტურული დარბაზი ესე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის იქნება და რეგიონები ვახსენეთ და რეგიონებში არის ძალიან მნიშვნელოვანი არ გულისხმობ რაღაც დიდ მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ პროექტს მე გულისხმობ ელემენტარული სავარჯიშო პირობები რო ქონდეთ ბავშვებს რომ მივიდნენ და იქ ქონდეს ყველანაირი პირობა შექმნილი რომ იქ ივარჯიშონ და თუნდაც ის საშხაპე იქნება თქვა ასე შემდეგ და გასახდელი და ასე შემდეგ. აი ეს ამ ელემენტარულ პირობებზე საუბრობ, როდესაც საუბრობ რეგიონებში ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. Ну, რეგიონებში ინფრასტრუქტურის განვითარება პირდაპირ მასში არის, ხადი, ამ მასობრიობის ზრდასთან, აი ესეც საინტერესო არის, მასობრიობის ზრდა და ბევრად უფრო მაღალი ხარისხის ძალიან ბევრ კალათბურთელს მოგცემ შემდეგ ჩვენ მომავალში ფაქტია რომ ქართველებს გვაქვს კალათბურთის თამაშის ნიჭი როგორი არის აი თქვენი გეგმები პირველი ნაბიჯები მასობრიობის დისკენ იგივე ხომ არ გაქვთ დაგეგმილი რაღაც კალათბურთის პოპულარიზაციისთვის გარკვეული პროექტები თუნდაც სტრიტბოლი კემპები ასე შემდეგ რომელიც უფრო სახალხოს გახდის კალათბურთის სპორტის ამსახეობას რა თქმა უნდა ზუსტად მაგიტოს საუბრობთ რეგიონებზე იმიტომ რა თქმა უნდა ასევე დედაქალაქიც გამოირიცხება აქ როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ პოპულარიზაცია მოახდინოთ რეგიონებში ამ კალათბურთის ხო რა თქმა უნდა წინასწარ უნდა ქონდეს ნაფიქრი რომ იქ შესაბამისი ინფრასტრუქტურა დახვდებათ იმიტომ რომ როდესაც ახლა ბევრ ბავშვს მოუნდება და სურვილი გაუჩნდება კალათბურთისეული უნდა უზრუნველყოთ ხო ეს ყველაფერი ამიტომ ეს ყველაფერი არის ერთობლივად გეგმაში რა თქმა უნდა გვაქვს ამაზე ნაფიქრი ერთადერთი რასაც და შეიძლება ჩვენი რესურსი არ გაწყდეს აქ ქართული მოგვიწიოს რამოდენიმე უცხოელი სპეციალისტის ჩამოყვანა რომ მივამაგროთ რეგიონებში და რა თქმა უნდა ქართულ მწვრთნელებთან ერთად და შემდეგ საბოლოოდ სურათი უნდა მივიღოთ ის რომ სრულად უნდა ჩავანაცვლოთ ეს უცხოელი სპეციალისტები ქართული სპეციალისტებით არიან რა თქმა უნდა მოდის ძალიან ნიჭიერი თაობა
ასევე სულების ბევრი არიან, ვინც სნელობა აქვს გადაწყვეტილი და ჩვენ მაქსიმალურად ხელინას შეუწყოთ მას, ვისაც სრულილი ექნება, მონდომება ექნება, რომ ის თავის მიზნებს მიაღწიოს და ყველანაირი ხელშეწყობა ექნება ჩვენი მხრიდან აბსოლუტურად. ვიტყვი, არ გავუშვებთ ხელიდან შესაძლებლობას, არ კითხოთ, აი საქართველოს ნაკრების ბოლო ორი თამაში შესახებ, უკრაინასთან რა გამარჯვება და შემდეგ ესპანეთთან საკმაოდ ძიმე მარცხი. Asta s-a scăpat, mi-a zis, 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 ესმე ხაზი რომ აი გამოჩნდა ზუსტად აი ის რაზეც მე ვსაუბრობ რომ ჩვენი ეროვნული ჩემპიონატის დონე არ არის რა თქმა უნდა არ ვსაუბრ ხაზი ესპანეთის ეროვნული ჩემპიონატის დონეს მივახლოთ მაგრამ კონკურენტ უნარიანი მაინც რო გავხდეთ აი ამაზე ვსაუბრობ და ეს არის ეს გამოჩნდა მართლაც დავინახეთ ხომ მატჩი ეს იყო მთავარი წარუმატებლობის მიზეზი და აი ზუსტად აქეთკენ გვაქვს მიმართულება აღებული რომ ჩვენ ეროვნული ნაკრები ინდონეზია არის ახლა ასული რომ რა ვიცი ესპანეთთან ახლა არ მოგვიგია მაგრამ ისეთ გრანდებთან მოგვიგია როგორც არის თქვა საბერძნეთი სერბეთი და ესე შემდეგ ამ ეს თქვა ჩვენ დამტკიცებული გვაქვს ქართველებს რომ შეგვიძლია ძალიან მაღალ დონეზე ასპარეზობა აქ უკვე თავში ჩენს ის რაც თავში აღნიშნე რომ აი ეს ფიბას შეცვლილი ფორმატი იქ ევროლიგის და NBA-ს მოთამაშე ვერ გეხმარებიან და უკვე ეს თქვა თუშაც თქვა დარტყმა მოდის უკვე იმ ბირთვზე, რომელიც ეროვნულ ჩემპიონატში ასპარეზობს. დაგეს მომ წარმოვიდგეთ ესეთ სიტუაცია, რომ უკვე ყველანი ერთად არიან შეკრებილი ნაკრებში, ჩვენი NBA-ის მოთამაშები, ევროლიგის მოთამაშე შენგელია და ყველა მწყობშია და რასელ დევიდ გაისათ ევრობასკეტზე, სად რამდენად შორს შეიძლება წავიდეს ჩვენი გუნდი ოპტიმალური შემადგენლობით. ძალიან შორს პირდაპირ ეს შეგიძლია იმას შევამთავროთ, მაგრამ რა თქმა უნდა სრულად გულწრფელად პროგრამა მინიმუმი, რა თქმა უნდა, არის ჯგუფიდან გასვლა და ვფიქრობ, რომ გვაქვს იმის რესურსი, რომ ძალიან დიდ ბიზნესს მივახციოთ ამ მომავალ ევროპის ჩემპიონატს. მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველანი ჯანმრთელად უნდა შეხვდნენ, ეს არის მთავარი. და ჩვენი მხრივ, რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ყველანაირი პირობა შეუქმნათ, რომ მაქსიმალურად წარმოაჩინონ თავიანთი მონდომება, რომ არავის არ აკლია და სულს და გულს როდებენ ბიჭები ამაში დამეთანხმებით და ყველა ხედავს აქედან გამომდინარე. ყველაფერს ვიღონებთ, რომ საუკეთესო შედეგი დავდოთ, რაც აქამდე არ დაგვიდია. და რა თქმა უნდა, პარალელურად მსოფლიოს ჩემპიონატის შესარჩევი გრძელდება, რა თქმა უნდა, და მსოფლიოზეც ჯერ არ გვიას პარეზია და იმედია, რომ ეს პრეცედენტი შეიქმნება. საქმე ძალიან ბევრი დაქვს. საქმე ძალიან ბევრია და თავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რადგანაც ვისაუბრეთ ბავშვთა კალათბურთი, ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებული არა დღესვე რაღაც შედეგზე, რა თქმა უნდა, ეს გამოიღებს შედეგს უკვე წლების შემდეგ. რა შეხება ეროვნულ ნაკრებს, ვიცით რომ ვისაუბრეთ ორი ძალიან ძლიერი ეროვნული ნაკრები ყოს და მაქსიმალურად კიდე უფრო ხელი უნდა შევწყოთ, რომ კიდე უფრო წარმატებული იყოს და მეტი გამარჯვების მომტანი იყოს ჩვენ კალათბურთისთვის და ჩვენი ქვეყნისთვისაც. ძალიან დიდი მადლობა ამ ეტაპისთვის ეს იყოს. მე მგონი დამაკმაყოფილებელი აბსოლუტურად იყო ყველაფერი, რაც მოვისმინეთ და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ ახალ საქმეში. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი არაერთხელ, იმიტომ რომ მართლაც დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესოდ განვითარდება ქართულ კალათბურთში მოვლენები და მართლაც საქმე ძალიან ბევრია. დიდი მადლობა ვიქტორ სანიკიძე, საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ახალ პრეზიდენტს, ის იყო ჩვენი ტაიმაუტის სტუმარი.